ორშაბათს. და არღვევს თუ არა გაუთქმელობის ხელშეკრულებას გიორგი წერეთელი. გიორგი გიყვარდა ლოლა? როგორ გითხრათ? ერთი ნახვით შეგიყვარდა. პირველად ვლაპარაკობ საერთოდ მე. როგორი დამოკიდებულება ქონდა მამინაცვალთან? ვითქვა შენზე ალფონსიაო? მე რა ვიცი, ეჭორიკნებმა. არც კი ცხვენიათ. გიორგი წერეთელს ყავს კიდევ ერთი შვილი. წარმოდგენა არ აქვს იმაზე, რომ მამაკაცი, რომელიც მას ზრდის, მისი ბიოლოგიური მამა არ არის. მე სიმართლეა, რა არის ბავშვი, რომელიც ორშაბათს 22 საათზე ფარული კონვერტი ია ფარულავასთან ერთად.